მემსახურები საქართველოს. Იყო შენი ქვეყნის ჯარის კაცი და ემსახურებოდა შენ ქვეყანას, არის ძალიან დიდი პატივი და მე დარწმუნებული ვარ, თითოეული ქვეყანაგანი ღირსეულად და წარმატებით გააცხრებს თავს ამ ძალიან დიდ პასუხისგებლობას. Მინდა მოგილოცოთ დღევანდელ დღე ყველას რეინჯერის დღე და ასევე მინდა მიულოცოთ ჩვენს წვევანდელებს ფიცის დადება და მიულოცოთ ჩვენ დიდ ოჯახში თავდაცვის ძალებში გაწევრიანება. Იყო შენი ქვეყნის ჯარისკაცი და ემსახურებოდა შენ ქვეყანას, არის ძალიან დიდი პატივი და მე დარწმუნებული ვარ, თითოეული თქვენთაგანი ღირსეულად და წარმატებით გაარწმევთ თავს ამ ძალიან დიდ პასუხისგებლობას. რეინჯერთა ქვედანაყოფი არის ერთ-ერთი ყველაზე კარგად მომზადებული და ელიტური ქვედანაყოფი თავდაცვის ძალებში, რომლებმაც თითოეულმა თქვენთაგანმა გაიარეთ ძალიან რთული გზა, ნიშნავს იმას, რომ თქვენ ხართ ძალიან მაღალ დონეზე მომზადებული და მაღალი პროფესიონალი სამხედრო მოსამსახურეები, რომლებსაც აქვთ უნარი შეასრულონ მათზე დაკისრებული ყველა ის ამოცანა, რომელიც არის თავდაცვის ძალების მიერ დასმული. მე მინდა აქედან მიულოცოთ ჩვენს რეინჯერებს, ასევე ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში დღევანდელი დღე და უსურო მათ წარმატება და მშვიდობიანი დაბრუნება სამშობლოში. რეინჯერთა ქვედანაყოფი არის ერთ-ერთი უძლიერესი ქვედანაყოფი თავდაცვის ძალების შემადგენლობაში, რომელთაც შეუძლიათ როგორც სპეცდანიშნულების წევრებთან ერთად ოპერაციის ჩატარება, ასევე ინდივიდუალურ დონეზე. დღევანდელი სწავლება დავასრულეთ რეიდით, სადაც გამოყენებული იყო ორი ჯავშან ტექნიკა დიდგორის სახით და სხვილკალიბრიანი შაშხანები. ჩვენ ნახეთ, რომ რეინჯერებმა წარმატებით გაართვეს ამას თავი და მე მინდა, რომ დიდი მადლობა მოუხადოთ თვითონ რეინჯერთა მებრძოლს.